ხალისები ზმიერ შექმნილი სივრცე უფასო ტანსაცმლის მაღაზია მოემსახურება ყველას ვისაც ჩვენი დახმარება სჭირდება უფრო ვრცლად ამ თემასთან დაკავშირებით კატო პარამეტრისგან გავიგებთ თუ რა ნივთები შეგვიძლია მივიტანოთ ამ მაღაზიაში კატო მოგესალმებით აბა და გაგვარკვიე მეტი ამბავი გვაინტერესებს Делом შვიდობის მივესალმები ჩვენ მაყურებელს. Მე ახლა შემოგიერთით უფასო მაღაზიიდან და რას ნიშნავს ეს? Ეს არის საქველმოქმედო სივრცე, სადაც ნებისმიერ ადამიანს, ვისაც დახმარება სჭირდება, შეუძლია მოვიდეს და უსასყიდლოდ შეიძინოს. Ეს იქნება სამოსი, ბავშვის სათამაშო წიგნები, არ აქვს მნიშვნელობა რა ნივთზე არის საუბარი. Საქველმოქმედო სივრცე ფუნქციონირებს ყოველ შაბათკვირას დილის 10-დან 18 საათამდე და უფრო ვრცლად უკვე ამიდეის ავტორი და განმახორციელებელი აკა სინჯიკაშვილი მოგვიყვება ყველაფერს დილამშვიდობის აკა დიდი მადლობა რომ დილი დაჩვენთან ხართ და პირველ რიგში მოდი ვუთხრათ მაყურებელს რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს ეს სივრცე და საიდან წამოვიდა იდეა დიდი მადლობა პირველში ყურადღებისთვის დილამშვიდობისა ყველას იდეა ესე არ გაჩენილა მაინცდამაინც ბავშვობიდან ჩვენ დასაცმელს ესე ვაგროვით ხოლმე და ვიღაცებს ვეხმარებით უბრალოდ სივრცე გვჭირდებოდა დიდი ხანია სადაც ამ ყველაფერს განახორციელებდით რომ ადამიანებისთვის ყოფილიყო უფასო დასაცმელი და პური ერთი თვის წინ გადმოგცეს ეს შენობა დროებით მფლობელობაში და 10 წლის განმავლობაში აქ იქნებით ჩაბაცთა კვირას ყოველ ჩაბაცთა კვირას შეუძლია ნებისმიერ მოსვლა ადამიანს ვისაც ჭირდება დასაცმელი საბუთები საჭირო არ არის და ბავშვებსაც თუ მოიყვანეთ ან ბავშვებისთვის სათამაშოების გვაქვს და წიგნებით მაყურებელს რომ უთხრათ და მათ ვისაც უნდათ რომ თავისი წვლილი შეიტანონ რა გჭირდებათ ყველაზე მეტად რა ნივთები და რისი მოტანა შეუძლიათ თქვათ ვისაც დახმარების სურვილი აქვს ნივთის ნებისმიერის მოტანა შესაძლებელი არის ქალის დასაცმელი ბავშვის მამაკაცის ფეხსაცმელები ყველაზე მეტად გჭირდება ხოლმე იმიტომ რომ ფეხსაცმელი ყველაზე ცოტა ხოლმე ასევე მამაკაცის დასაცმელი სათამაშოები გჭირდება ბევრი იმისთვის რომ ბავშვი ბევრი მოდის და გვიდა რომ ყველას შეხვდეს ხოლმე და ზოგჯერ არ გვაქვს ხოლმე და ძალიან ცხენია ხოლმე რა ასევე წიგნები ყველაზე მნიშვნელოვანია იმიტომ რომ აქ სივრცეში უნდა მოვაწყოთ ბიბლიოთეკა უფასო ისიც სადაც ნუ ვისაც ზედმეტი წიგნი იქნება ზედმეტი წიგნი არ არსებობს მაგრამ ვისაც მოუნდება რომ გასცეს წიგნი მოიტანს და ვისაც ჭირდება ის აიღებს და წაიღებს ოდნა მოგვიანებით დაგიბრუნდებით მაყურებელი ალბათ ხედავს კარგად კადრში წარწერებით ასე ვთქვათ დახარისხებულ ყუთებს რომ უფრო მარტივად გასარჩევი იყოს მე ახლა მოხალისესთან გადავალ დღეს ისიც უნდა აღვნიშნოთ რომ ორშაბათია და ალბათ შუაკვირაში დახარისხების დრო გაქვთ ხო რომ შაბათკვირას მოემზადოთ როგორ მიმდინარეობს ხომა ეს პროცესი. პირველ რიგში მაშინ ვცდილობთ დავახარისხოთ, როცა არ მოდიან ადამიანები, ვისაც დახმარება ჭირდება და ვისაც უნდა რომ წაიღონ, იმიტომ რომ უფრო ორგანიზებულად ვიყოთ. შემდეგ შაბათკვირას უკვე იწყებენ მოსვლას და მეაქვთ რაც ჭირდებათ. რამდენი ხანია რაც ჩართული ხართ მოხალისეობაში და რას ნიშნავს თქვენ? გავიგე სოციალური ექსელიდან ამ შესანიშნავი წამოწყების შესახებ ფიქრობ რომ ძალიან კარგი წამოწყება, მაშინვე გამიშდა სურვილი, მაშინვე დავაკავშირდი აკას და დავიწყე. დღეს გვერი მე სამე დღეა რაც აქვს და აუცილებლად გავაგრძელებ ყოველ დღე. ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებებს გისურვებ. აკამ თქვენ როგორც სამახსოვს სოციალურ ქსელში სტატუსიც გამოაქვეყნეთ და ასე ვთქვათ, თხოვდით რომ დაერეკათ რეგიონებიდან, სოფლებიდან, სკოლებიდან თუ დაგიკავშირდნენ და ასე ვთქვა უფასო მაღაზიამ თუ გააღწია თბილისის საზღვრებს გარეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე მკითხეთ, ეხლა ძალიან გამეხარდა რა. ეხლაც აქედან თქვენი ტელევიზიის საშუალებით ვეუბნები ყველა სოფლის და ყველა რაიონული ცენტრის ხელმძღვანელებს, სკოლის დირექტორებს, მასწავლებელს, მნიშვნელობა არ აქვს, მოხალისეების ჯგუფს, რომ ტანსაცმელი არის უფასო ჩვენთან, ვაგროვებ დიდი რაოდენობით და რომელ სოფელსაც და რომელ რაიონსაც ჭირდება დახმარება, აქედანვე უფასოდ გაუგზავნით და ჩაუტანთ იქამდე, დახარისხებულს, დალაგებულს და დავარცხნილს. და თუ შეიძლება რომ დაგვიკავშირდნენ, იმიტომ რომ ამ დრომდე ჯერ არავინ არ დაკავშირებია რეგიონებიდან. მაგრამ ჩვენ როგორც ადრე ჩვენ თვითონ ჩავყავს ხოლმე და ჩვენ თვითონ ვარიგებთ ხოლმე და ვანაწილებ. მაგრამ თუ ამაში დაგვეხმარებიან და თავის ქვეყანაზე, სოფელზე თუ სადაც ცხოვრობენ გული შეტყივათ ადამიანებზე, ვისაც დასაცმელი ძალიან ჭირდება, ჩვენ მზად ვართ უსასყიდლოდ მივეხმაროთ ნებისმიერ დროს, როცა გვეტყვიან იმ დღეს გაუგზავნოთ იმ რაოდენობის რამდენიც ჭირდებათ. აკა და ბოლოს, როგორც ვიცი, დაემატა ასე ვთქვათ, პურსაც არიგებთ უფასოდ და რომ ვუთხრათ ესეც ადამიანებს ვისაც ჭირდება. კი ბატონო, ყოველ შაბათს და კვირას ნებისმიერ დროს დღის განმავლობაში შეუძლია მოვიდეს ადამიანი, ვისაც პური არ აქვს და აიღოს იმდენი რაოდენობა რამდენიც ჭირდება და წაიღოს.
ძალიან დიდი მადლობა. Მე წარმატებებს გისურვებ ამ ძალიან მაგარ საქმიანობაში. Მაყურებელს კი აუცილებლად უნდა შევახსენოთ ადგილმდებარეობა. უფასო მაღაზია მდებარეობს საბურთალოზე, დავით თავხელიძის პირველ ნომერში. Შეგიძლიათ მობრძანდეთ, მიიღოთ მონაწილეობა ამ საქველმოქმედო ძალიან მაგარ საქმეში. Სიკეთე გადამდებია. Მე ბედნიერ დღეს გისურვებს და ამით აღემშვიდობებით. Като, ძალიან დიდი მადლობა, სიკეთე რა თქმა უნდა, რომ გადამდებია. Акас დიდი მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის აი ესეთ კეთილ საქმეებს აკეთებს და ყოველთვის ცდილობს, რომ ჩვენ ყველანი ჩავერთოთ აი ამ საქმეში. Კარგი, სხვა თემა